დოკუმენტური კინოს ასოციაციის ერთ-ერთი პროექტი არის ეს კინოკლუბი, უკვე 6 თვეა ვაკეთებთ ამ პროგრამას, სხვადასხვა თემატური პროგრამებისგან შედგება, კინოთეატრი ამირანი არის ამას პინძელი და ჩვენთვის იდეაში მნიშვნელოვანი არის საქართველოსში, თბილისში შექმნა მუნიციპალური კინოს იდეის, ასე ვთქვათ, რომელიც არ არსებობს ჩვენ ქვეყანაში, იმიტომ რომ არის მხოლოდ კომერციული კინოთეატრები და ეს ტიპის დოკუმენტური ექსპერიმენტული ფილმებისთვის ძალიან ცოტა სივრცეა რომ ნახოს მაყურებელმა კინოთეატრში და ამიტომ ჩვენი ინიციატივა იყო, რომ ეს ყოფილიყო რაღაცნაირად ეს მცდელობა შეგვექმნა სივრცე, სადაც ადამიანები ნახავდნენ პროგრამულად და კურატორულად შექმნილ პროგრამებს დოკუმენტური ფილმებისა. და გაფურჩქნა ამის ნაწილი არის გაზაფხულის პროგრამა და მანამდე იყო სექტემბრიდან დაწყებული სხვადასხვა თემატური პროგრამები, მათ შორის გადააზრება წარსულის, ქართული დოკუმენტური ფილმები და ასე შემდეგ, ბევრი პროგრამა, რომელიც სამნიშვნელოვანი არის განსახილველად. ქართველი დოკუმენტალისტებისთვის საინტერესო იქნება ეს პროექტი, რა თქმა უნდა, და მაინტერესებს თემატიკა. რა თემატიკის დოკუმენტური კინო იქნება ნაჩვენები ამ პერიოდის განმავლობაში და არის მარტო ქართული თუ უცხოური კინოდოკუმენტალისტების შემოქმედება? არა, ეს არის შერეული პროგრამა, თემატური პროგრამა, ამიტომ არის ორივე თემების მიხედვით, არიან ქართველი დოკუმენტალისტები და არიან უცხოელებიც, ძალიან წარმატებული ფილმები სხვადასხვა წლების. და ამ პროგრამაშიც გაფურჩქნაშიც იქნება ერთი ქართული ფილმი იქნება ძველი ხათაშორის 90-იანი წლების, ძალიან საინტერესო და ჩვენც მნიშვნელოვანი არის რომ უცნობი ფილმებიც ვანახოთ მაყურებელს, რომელიც აქამდე არავის არ უნახავს და ჩვენც ეს პროცესი ძალიან საინტერესო აღმოჩენის პროცესი, სხვადასხვა ფილმების, რომელიც არ გვინახავს და არ ვიცით როგორ იმუშავებს, თქვათ, და ამის გაცნობა მაყურებელს ძალიან კარგი არის და საინტერესო დიალოგის სივრცის შექმნა. და უცხოური ფილმებიც არის და ეს არამარტო დოკუმენტური კინოს მაყურებელს არის საინტერესო, არამედ ზოგადად ფართო აუდიტორიისთვის, იმიტომ რომ ჩვენთვის ეს გაცვლა არის მნიშვნელოვანი მაყურებელსა და ავტორებს შორის. მნიშვნელოვანია თვითონ ზოგადად კინოდოკუმენტალისტიკის პოპულარიზაციის კუთხითაც, რა თქმა უნდა, ეს კინოჩვენებები და ქართული კინოდოკუმენტალისტიკის გარკვეული პრობლემებიც ალბათ გეცოდინებათ, რომელიც გამოიკვეთებოდა, რის გამოც არის საჭირო რომ მათ ხელი შეუწყო, თუნდაც იგივე კინოთეატრებში წვდომით. კი, დისტრიბუცია არის დიდი პრობლემა, არ მარტო დოკუმენტალისტიკის, ზოგადად ქართული კინოსი და ქართული კინოს პრობლემები სამწუხაროდ ამ ეტაპზე ამით არ შემოიფარგლება. როგორც ვთქვით, 1950-მდე კინოხელოვანზე კინოხელოვანი არის ბოიკოტში და სამწუხაროდ არანაირი კომუნიკაცია სახელმწიფოსთან არ დგება მას დაკავშირებით და ეს ამ პრობლემური არის ჩვენთვის, არა მარტო დისტრიბუციის კუთხით და კინოთეატრების კუთხით, არამედ ზოგადად წარმოების კუთხით. თუმცა ესეთი ინიციატივები, როგორც დოკა არის, კინოკლუბი არის, არის კიდე ქართული კინოს ინსტიტუტი და ასე შემდეგ, ქმნიან რაღაცნაირად სივრცეს, რომ ადამიანებს ჰქონდათ წვდომა ქართულ თანამედროვე ან ძველ კინოსთან. და ჩვენც ეს ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა პრობლემები არის ძალიან ბევრი და ამით არ თავდება და არც იწყება ეს პრობლემები, მაგრამ ეს კინოკლუბი არის სივრცე, რომ ამაზე ვიმსჯელოთ სხვადასხვანაირ მიმართულებით. დაახლოებით რამდენი ქართველი კინოდოკუმენტალისტის ჩვენება იგეგმება? ეხლა ამ ეტაპზე ერთი დოკუმენტური ფილმი გვაქვს ქართული, იმიტომ რომ პროგრამულად ესე მოვიფიქრეთ, ესე ჩაჯდა, მაგრამ იდეაში წინა გამოცემა იყო მხოლოდ ქართული ფილმებისთვის მიძღვნილი და რეტროსპექციული იყო და ჰქონდა საშუალება რომ გვენახა ძველი ქართული დოკუმენტური ფილმები და თავიდან გველაპარაკა ფორმებზე და შინაარსებზე და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან საინტერესო თემატიკა იყო, როდესაც ანონსი ვნახეთ ამ კინოჩვენებების და ხო შეგიძლიათ უფრო დეტალურად გვითხრათ რა თემატიკის დოკუმენტური კინოებია გეგმაში რომ მოხდეს? ეხლა გაფურჩქნის ფარგლებში ჩვენი ეს პროგრამა ეფუძნება უფრო ემანსიპაციის იდეას, გათავისუფლების, იდენტობების კვლევის, ქალების უფლებების და ასე შემდეგ, ხო? ჩვენთვის გაზაფხული რაღაცნაირად ნიშნავს აი ამ გაფურჩქნას, ხო, რაღაცნაირად რაღაცა ახლის მოლოდინს, მიუხედავად იმისა, რაც ხდება სამყაროში და ბევრი ომები, პოპულიზმი, ასე შემდეგ, ჩვენთვის მაინც მნიშვნელოვანი არის, რომ ამ ფუნდამენტურ თემებზე ვილაპარაკოთ. თუმცა, ეხლა რო ვფიქრობ პროგრამაზე, საბოლოო ჯამში ეს ფუნდამენტური საკითხებიც როგორც არის სიყვარული სიტყვაზე, რა ვიცი, იდენტობის ძიება და ასე შემდეგ, მაინც რაღაცნაირად გულისხმობს პოლიტიკურობასაც და ჩვენ არც ავსდებით პოლიტიკურობას, იმიტომ რომ პოლიტიკურობა ძალიან მნიშვნელოვანი არის, ხო? ამიტომ ჩვენი პროგრამა არის ემანსიპაციაზე, მაგრამ არის პოლიტიკურიც ძალიან და მგონია რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება სადისკუსიოდაც. ფორმატზე რომ მინდა გკითხოთ ახლა, განსხვავებულია როგორც ხვდები და როგორც მაქვს ინფორმაცია რომ ეს არის განსხვავებული ტიპის კინოჩვენებები თუ იგეგმება გარკვეული ინტერაქცია მაყურებელსა და
კინოდოკუმენტარი. ჩვენი ფორმატი არის არ მარტო ჩვენება, არამედ დისკუსიის ფორმატიც. ყავს მოწვეული სტუმრები, რეჟისორები ხანდახან, ან სპეციალისტები, რომლებიც ფილმს თემატურად უკავშირდებიან და განიხილავენ ამ თემებს აუდიტორიასთან ერთად. ამიტომ ჩვენს ინტერაქცია არის მნიშვნელოვანი და ფილმზე ლაპარაკი და გარკვეული ჩვენებები მოიცავს ამ ინტერაქციულ ფორმატსაც და იქნება გვეყოლება სტუმრები. ასევე თუ შეიძლება მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენ სპონსორებს და მხარდამჭერებს, იმიტომ რომ აი კინოთეატრი ამირანის თქვათ ადამიანის კლუბათა სახლის დანის კულტურის ცენტრის და ჰოლანდიის ხალხოს და სინოდოკის გარეშე ეს პროგრამა ვერ შედგებოდა და ეს დამნიშვნელოვანია ჩვენს განსაკუთრებით აი ამ ბოიკოტის ფარგლებში, როცა არანაირი რესურსი სახელმწიფოსგან არ აქვს, რომ ეს ყველაფერი ვაწარმოოთ. ამიტომ აი ესეთი მცირე ინიციატივაც და მხარდაჭერაც და მათ შორის ამაზე ლაპარაკი ეთერში ჩვენთვის არის დამნიშვნელოვანი და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. ეს არის დოკას ერთ-ერთი პროექტი. დიახ. საქართველოს დოკუმენტური კინოს ასოციაციის ერთ-ერთი პროექტი და ზოგადად დოკუმენტურ კინოს რაც ეხება, თუ აქვს დოკას სხვა პროექტებიც და რას გულისხმობს ეს? დოკა წევრობას დაფუძნებული ასოციაცია არის და ჩვენ უკვე ყავს 60 მეტი წევრი და ძალიან გვიხარია, რომ ამდენი ადამიანი არის, ამდენი დოკუმენტალისტი არის ჩვენი წევრი და ჩვენთვის მათთან კომუნიკაცია და მათთვის საერთო საზიარო სივრცის შექმნა არის ძალიან მნიშვნელოვანი და რა თქმა უნდა დოკას კინოკლუბი არის ერთ-ერთი პროგრამა ჩვენი ორგანიზაციისა, თუმცა გარდა ამისა ჩვენ უკვე ქონდა ძალიან ბევრი ღონისძიება, რომელიც მოიცავდა სფეროს განვითარებას, სფეროზე იყო ორიენტირებული და ჩვენი წევრების უფრო ფართო აუდიტორიის ინფორმირებას დოკუმენტური კინოს განვითარების კუთხით.